ვენერა კურაში ან მეორე სახლში, ან ეხლა ვენერა ვერ იქნება, მაგრამ რო ავიღოთ ვენერა სასწორულ ენერგიაში რო ვთქვათ, მოდით მეშვიდე სახლში, ხო? ეს მეორე, მეშვიდე, ეს კურო სასწორი, ეს მსგავსი ენერგია არის, მაგრამ უშუალოდ რო ავიღოთ ახლა ვენერა კუროში ან მეორე სახლში როგორ ავლენს თავს. კურო ეს არის ძალიან სტაბილური ემოციურად, საკმაოდ ესეთი მდგრადი ნიშანი. მას უყვარს ფიქსირებული ჯვარი არის და მას უყვარს გზნობებში სტაბილურობა. აი ახლა ვენერა ვერძი და ვენერა კურო ერთად ვერ მოძოვენ. იმას ბევრი ემოცია უნდა, იმპულსი უნდა, უცებ აფეთქება, უცებ რაღაც ახალი და ვენერა კურო არ არის ესეთი, მას არ უყვარს ეს დიდი სიახლეები, არ უყვარს დიდი მძაფრი შეგრძნებები, ის უფრო ვენერა მორიელის თემა არის, ვენერა ვერძის, ვენერა ლომის თემა არის, ესეთი ემოციები. ვენერა კუროს უყვარს სტაბილურობა, უყვარს სილამაზე, უყვარს ესთეტურობა ძალიან, ბუნებრივი, ოღონდ სასწორისგან განსხვავებით, ამას სულ ვამბობ ხოლმე სხვა ვიდეოებშიც. ბუნებრივი სილამაზე ვენერა კუროს, მაგალითად შეიძლება ძალიან მოწონდეს ქალი, რომელსაც არა აქვს არც ბოტოქსები გაკეთებული, არც დაბერილი ტუჩები და მას ძალიან უყვარს აი ეს ბუნებრივი გარემო, კაცს შემთხვევაში ვამბობ. ამავე დროს კაცი კურო ვენერათი ძალიან ემოციურად ესეთი არის, რბილი, თფილები არიან მაგალითად, ძალიან მომთმენები არიან, ყურადღებიანები არიან შინაგანად, ხო, აი აქ ვენერას ავლენს აი ამაში, რომ აი მე შემიძლია მოგცე შენ ის ემოციური სიმშვიდე და სტაბილურობა, რაც გჭირდებოდა. და ხა როცა მამაკაცი მაგალითად ვენერა კურო მისთვის მთავარი არის, რა ურთიერთობებში რო ვართ და აქ იყოს ჰარმონია და იქ ზედმეტი ძაფრი შეგრძნებები, ეს უკვე სტრესი არის მისთვის, ხო? თუ არ ჩავთვლით ხო გეუბნებით, ისე ხა ვენერა პლუტონის შეერთება არ ექნება, მაგრამ ოპოზიცია ქონდათ მაგალითად წინა პერიოდში, კვადრატურა ოპოზიცია შეიძლება იყოს ვენერა კუროსთან, მაგალითად, და აქ უკვე შემოდის ეს პლუტონური, რომ ესე მინდა სიმშვიდე, მაგრამ ის რაღაცაც გამოვიტანო ურთიერთობიდან მინდა, ხო, ის რაღაც ფსიქოლოგიური სიღრმე მინდა გამოვიტანო, ის დავინახო, რასაც სხვები ვერ ხედავენ, ხო? ეს უკვე შემოდის ტენდენცია, მაგრამ ამას შედავიან ფორმებში უნდა იყოს ეს ყველაფერი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ვენერასთვის. ასევე ესთეტური მხარე ვენერა კუროსთვის, ეს არის გემრიელი საჭმელი, გემრიელი ლამაზი სტაბილური გარემო, ფინანსური სტაბილურობა, აი ესთეტურად ვენერა, ხო, აქ იშლება ძალიან კარგად, ხო, აი რომ უნდა იყოს ყველაფერი, უნდა იყოს ლამაზი, უნდა იყოს ბუნებრივი, მაგალითად უყვარდეთ